გადლოთ ტრადიციული რეწვის სახელოსნოების მეორე საერთაშორისო ფესტივალზე მინდა გიამბო წელს რაბატის ტერიტორიაზე მოეწყობა ახალციხეში. ისტორიულად ხელოსნობისა და ხელსაქმის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ცენტრში ტრადიციული სახელოსნოები მეორედ გაცოცხლდება. ქვანცა ბერუკაშვილი გიამბობთ ახალციხის ადგილობრივი ოსტატების და ფესტივალის შესახებაც. უნდა გავაცხელოთ ღომელში განსაზღვრულ ტემპერატურამდე. დანა, ხანჯალი, ცული, სატევარი. ახალციხელი ბორის თათეშვილი სხვადასხვა სახის იარაღს ფოლადისგან 20 წელზე მეტია, რაც ამზადებს. ნამუშევრებს წინაპრებისგან მემკვიდრეობით მიღებული ტრადიციული ბაწარაულის მეთოდით ქმნის. მისი ორნამენტები ყურადღებას განსაკუთრებულობით არასტანდარტული მოხაზულობით იპყრობს. ცოტა რთული პროცესია, ძალიან დიდ შრომას და ენერგიას მოითხოვს. თვითონ ნაკეთობის დამზადებას გააჩნია. დაწყებული 2 დღიდან დამთავრებული 1.5-2 თვემდე. გააჩნია რას ვაკეთებ. ყოველ დღე რასაც ვაკეთებ, მეორე დღეს უფრო უკეთესი ვინდა გავაკეთო და ასე გრძელდება უკვე 20 წელიწადი. ალბათ კიდე გაგრძელდება. შემდეგი ეტაპი არის უკვე ტარის მორგება. იარაღებისთვის ტარის მოსარგება სხვადასხვა მასალას, კამეჩის, ირმისა თუ ლოსის რქებს, ხესა და ფოლადს იყენებს. გართობით დაწყებული საქმიანობა ბორის თათეშვილს პროფესიად ექცა. რამდენი ნამუშევარი აქვს 20 წლის განმავლობაში შექმნილი ვერიხსენებს. იარაღს ძირითადად გამოფენისთვის, ტურისტებისა და საკუთარი კოლექციისთვის ქმნის. ახლა ტრადიციული რეწვის სახელოსნოების მეორე საერთაშორისო ფესტივალისთვის ემზადება. შარშანელ ფესტივალზე სულ მქონდა 6-7 ნამუშევარი. ეხლა შევეცდები უფრო, ეხლა რაც მქონდა ამ ნამზადებს უკვლას მივიყვან ბოლომდე, სრულ სახეს მივცემ და ალბათ 10-11-მდე მაინც. თან მთავარი ისაა, რომ წელს უფრო გასაყიდი მექნება, შარშან არ მქონდა გასაყიდი. ამას ქვეკეხი, აი ჩონჩხი რა. და ამაზე ვაწყობთ. ახალციხეში მარდის დასახლებაში მცხოვრები უჩა ზედგინიძე თავიდან ფეხსაცმელს კერავდა. ერთ დღეს კი მეგობარმა შესაკეთებლად უნაგირი მიუტანა. მას შემდეგ ოსტატთან უნაგირების შესაკერად საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან ჩადიან. ჯაში ერთ ცალს ვაკეთებდა წესიას ნორმალურს. ეგეთი შემთხვევა ჯერ არ მქონია, რომ ჩემმა შეკერილმა უნაგირმა ვინმე ცხენი გააფუჭოს. ყველა კმაყოფილია და კიდე აქეთ-იქით მცხეთაში და იქით-აქეთ არიან ხელოსნები კერავენ, მაგრამ ისინი აქ ჩამოდიან და ჩემ მემაძლებენ შეკვეთას. უნაგირი არის ძალიან რთული შესაკერი, ხანგრძლივი პროცესია უნაგირის კერვა და შედგება მრავალ დეტალებისგან. 54 წლის უჩა ზედგინიძე გარდა უნაგირებისა საკუთარი ხელით სამკერტურს, საძუეს, ლაგამს, აგურსა და უზანგებს ამზადებს. რეწვის სახელოსნოების საერთაშორისო ფესტივალზე ისიც მეორედ მონაწილეობს. ამბობს, რომ მსგავსი ღონისძიებები ადგილობრივი ოსტატებისთვის დიდი სტიმულია. ფესტივალი ივნისის ბოლო რიცხვებშია დანიშნული და იქამდე ვისი საშუალებაც მექნება გავიტა. შარშან მონაწილე არ ვიყავი, უბრალოდ და დამსწრე ვიყავი და ძალიან მომეწონა, საინტერესო იყო და წელს ვაპირებ მონაწილეობის მიღებას. წავღებ ჩემს თოჯინებს, მანამდე მივუმატებ რამდენიმეს და ახალციხელი ხათუნა მაღრაძე 8 წელია თოჯინებს ქმნის. თვითნასწავლი მეთოჯინეც საგანგებოდ ემზადება რეწვის სახელოსნოების საერთაშორისო ფესტივალისთვის, რომელიც ახალციხეში წელს მეორედ მოეწყობა. რაბათის ციხის ტერიტორიაზე საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და უცხო ქვეყნებიდან მოწვეული ოსტატები საკუთარ ნამუშევრებს გამოფენენ. თავარი ამ ღონისძიების ამოცანა არის ის, რომ საზოგადოებას გავაცნო ტრადიციული რეწვის სახელოსნოები და მათი ხელობა და მათი სანახაობრივი მასტერკლასები, რითიც გამორჩეული არის მათი საქმე, გავხატოთ ასევე ცნობილი ტურისტული და სხვა კომპანიებისთვის. ჩვენ ველოდებით ძალიან ბევრ სტუმარს, ველოდებით მათ შორის საერთაშორისო მონაწილეებს. ახალციხის რაბათის ტერიტორია არის ესეთი ძალიან საინტერესო ლოკაცია იმისთვის, რომ ამ შუა საუკუნეების გარემოში ნუათავსოთ ტრადიციული რეწვის სახელოსნოები. რაბათის ციხე რეწვის ოსტატებს წელს 28-დან 30 ივნისის ჩათვლით უმასპინძლებს. სამდღიანი ღონისძიების ფარგლებში ღია მასტერკლასებიც მოეწყობა.